Wow. ეხლა ვეცნობი ამ ტესტს. კი ბატონო, მოგესალმებით. ბატონიკია უკვე ვართ პირდაპირ ეთერში, დაიწყო ჩვენი პირდაპირ ჩართვა, თუმცა ჩვენი გამოცდილებით ჯობია ხოლმე რამდენიმე წუთი დავიცადოთ, სანამ გადავიდოდეთ თემიდან. უნდა დავიცადოთ, მაგრამ რამდენსაც ჩათვლით საჭიროდ. კი ბატონო, დავაოდოთ, ნელ-ნელა შემოგვერთდებიან ჩვენი მსმენელები, იმიტომ რომ გვიჩვენა პრაქტიკა. ერთები მოსალმებაში, ვინც შემოსულია, ვესალმები უკვე და ველოდებით. ველოდებით, ნელ-ნელა გვემატებიან, მას რომ გვემატებიან მსმენელები. დიახ, დიახ, დიახ. მე მგონი შეგვიძლია უკვე დავიწყოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ადევნებს თვალს ჩვენს Facebook Words, მშობლის კივრის პლატფორმას, იცის რომ ყოველკვირეულად ჩვენ გთავაზობთ ჩართვებს. სხვადასხვა ფიქრობთ, რომ მშობლების უმეტესობისთვის აქტუალურ თემებზე. მე გახლავართ თამთა საამიშვილი, ფსიქოლოგი, წარმოადგენ ორგანიზაცია მაგჯორჯიას. ამ პირდაპირ ჩართვასაც, ისევე როგორც ყველა სხვა ჩართვას, ჩვენ თარგმნით ჟესტურ ენაზე, რაშიც გვეხმარება ლეკუნა ჯაფაშვილი. ლეკუნა, მადლობა შენამისთვის. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას და დღევანდელ სტუმარს, ეს გახლავართ გია მელიქიშვილი, ბატონი გია, გახლავართ ბავშვთა ნევროლოგი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო გია და მადლობას გიხდით თანამშრომლობისთვის. ყველა მსმენელს მინდა უბრალოდ შევახსენო, რომ როგორც ყველა სხვა პირდაპირ ჩართვის დროს, ახლაც შეუძლიათ მოგწერონ შეკითხვები და ასევე თქვენ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ როცა დავაანონსეთ თქვენთან შეხვედრა, უკვე დავიწყეთ შეკითხვების მიღება, რომელთაც რა თქმა უნდა წავიკითხავთ და დარწმუნებული ვარ, რომ ამ უწურო პასუხს გასცემთ მშობლებს. ბატონო გია, მოდი თქვენ გააცანით მსმენელს დღეს რაზე გვექნება კონკრეტულად საუბარი დღევანდელი ჩართვის ფარგლებში. თამთა, მოგესალმებით. მოგესალმები აუდიტორიას. მინდა მადლობა გითხრათ, რომ მინდა მადლობა მაგჯორჯიას და მაგჯორჯიას წარმომადგენლებს, ვინაიდან ძალიან ალო მის თქვენი ხმა კარგად. ალო. ალო. თამთა. გვესმის ხმა? ისმის ხმა? დიახ. COVID-ის პანდემია მოიტანა განსაკუთრებული სიტუაცია, განსაკუთრებული გარემოა, ძალიან კარგი წამოწყება არის. სიამოვნებით ჩავერთვები ამ დღევანდელ ჩართვაში და სიამოვნებით რითიც შევდებ, ჩემთვის იქნება პატივი თქვენ სამსახურში ყოფნა. მე წარმოადგენთ თავს, მე ვარ გია მელიქიშვილი, მე ვარ ბავშვთა ნევროლოგი, მუშაობ მედიკლაბ ჯორჯიაში. დღევანდელი შეხვედრა მინდა იყოს თავისუფალი ფორმატის, თუმცა შესავალში მინდა COVID-ზე, COVID-ის ნევროლოგიურ გართულებებზე ვისაუბრო და პლუს რა პრობლემები მოგვიტანა COVID-მა. მინაიდან ჩვენი შეხვედრა იქნება ერთი ინფორმატიული და მეორე იგეგმება მომავალში, რომ კონკრეტული ადამიანების, მინაიდან COVID-მა მოიტანა ის, რომ გაძნელებულია მიმოსვლა, გაძნელებულია სერვისის მიღება. მე მინდა მივესალმო და ისევ მადლობა გითხრათ მაგჯორჯიას ამ წამოწებისთვის, რომ შესაძლებელი იქნება მომავალში ყველა პაციენტს, ვისაც ექნება სურვილი მშობელს, რომ მიიღოს კონსულტაცია ონლაინ, ეს იქნება ძალიან კარგი, განსაკუთრებით ამ COVID 19-ის ეპიდემიის დროს. როცა სხვადასხვა მიზეზების გამო ძალიან ხშირად ვარიდებთ ხალხმრავალ ადგილს, მით უმეტეს ვარიდებთ ბავშვებს. მით უმეტეს ვარიდებთ ბავშვებს, რომლებსაც განსაკუთრებული სათიროებები აქვთ. მოდით მოგლედ ვისაუბროთ COVID-ის ნევროლოგიურ გართულებებზე. საბედნიეროდ ჩვენი ქვეყანა გადაურჩა იმ ძიმე სცენარს, რომელიც განიცადეს ევროპის, ამერიკის ბევრმა ქვეყანამ. საბედნიეროდ ჩვენს ქვეყანაში
ბავშვთა კონტინგენტის რაოდენობა არის მინიმალური, მით უმეტეს ძიმე გამოვლინება არ ყოფილა ბავშვებში, როგორც მთელ მსოფლიოში. თუმცა მინდა მაინც ვისაუბროთ რა ნევროლოგიური გართულებები შეიძლება მოიტანოს COVID-მა, ამიტომ ძალიან მოკლე ინფორმაცია მინდა გაგიზიაროთ. ეს ინფორმაცია ეხება ჩინეთის, ამერიკის და იმ ქვეყნების გამო იტალიის გამოცდილებას, სადაც უკვე ეს გამოცდილება დაგროვდა, გადამუშავდა და გარკვეული სტატისტიკური მონაცემებით შეგვიძლია უკვე მოგვაწოდოთ. მაგალითისთვის, COVID ინფექციის დროს ერთ-ერთი სიმპტომი არის აღინიშნება 1/13 ადამიანებს, ესაა თავის ტკივილი. ეს ვიცით ყველა, მოგვისმენია რეპორტაჟები, მოგვისმენია პაციენტებთან ინტერვიუები, ჩვენი ტელევიზია კარგად აშუქებდა მას. ძალიან სპეციფიური სიმპტომი არის, როცა ადამიანი კარგავს გემოს და კარგავს ხნოსვას, ამას ქვია ანოსმია. აღენიშნება დაახლოებით 5% პაციენტებისას აღენიშნება გემოს და ხნოსვის დაკარგვა. 1/13 და უფრო მეტ პაციენტს აღენიშნება ცნობიერების შეცვლა. და დანარჩენი გართულებები ეს უკვე ძალიან იშვიათად ხდება, თუმცა მაინც ღირს რომ ხაზი გაუსვათ, შეიძლება განვითარდეს ენცეფალოპათიური სურათი, ეს ძალიან იშვიათობა. ენცეფალოპათია არის, როცა მთლიანი ტვინის დაზიანება ხდება COVID-ის ინფექციის ან მისი გართულებების შედეგად. საბედნიეროდ გულყრები არ ახლავს COVID-ს, აი მაგალითად უხანში 304 პაციენტი დაგვირგვების ქვეშ ვინც იყო, მხოლოდ ორს განუვითარდა გულყრა. ძალიან ვერ აღგაცვდი გართულება ინსულტი, ან ინსულტი სისჩაქცევა თავის ტვინში აღენიშნება 5%-ამდე პაციენტების 5%-ს. და არის ესეთი გართულება გიენბარეს პოლინეირო რადიკულოპათია, რომელიც იტალიის შემთხვევაში სულ 5 პაციენტს აღენიშნა გიენბარეს ნეიროპათია. მე მინდა ყველას გისურვოთ, რომ იყოთ ჯანმრთელები. საბედნიეროდ მართლა ჩვენი ქვეყანა მინიმალური დანაკარგებით გადის და კვლავ გაუთხილეთ ერთმანეთს, გაუთხილეთ ჩვენ თავს და გაუთხილეთ ერთმანეთს. გაუთხილეთ ბავშვებს და ვიყოთ იმედით, რომ მალე წამალი შეიქმნება, შეიქმნება ვაქცინა. მე მინდა სიახლე შეიძლება ბევრისთვის ეს ინფორმაცია ცნობილია, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ რო გითხრათ, ფაუჩი, რომელიც არის მთავარი ეპიდემიოლოგი შტატების, დაანონსა, რომ ივლისში დაიწყება მესამე სტადია ვაქცინის. მესამე სტადია ნიშნავს, მესამე სტადია არის აუცილებელი სტადია, რომელიც უნდა გაიაროს ყველა წამალმა, სანამ მოხდება მომხმარებლამდე, პაციენტამდე. ანუ ეს ნიშნავს, რომ პირველი და მეორე სტადია უკვე გავლილია, რაც გულისხმობს, რომ უსაფრთხოება ამ ვაქცინის და ეფექტურობა პატარა ჯგუფებში უკვე შეფასებულია. მესამე სტადია მოიცავს 100-დან 150,000 ადამიანამდე ჩატარდება. ივლისში დაიწყება, ეს ძალიან პოზიტიური სიახლე არის. და წარმოიდგინეთ, თანმიმდევრობა ესეთია, რომ ვაქცინა ჯერ მესამე სტადიას რო გადის, მერე აუცილებელია, რომ რეგულატორმა სტატისტიკური მონაცემები დააჯამოს, რამდენად ეფექტურია ვაქცინა, რამდენად უსაფრთხოა ვაქცინა. მერე რეგულატორმა მიცეს ნებართვა, რომ ამ ვაქცინას დაიწყოს ამ ვაქცინის მასიური გამოშვება, მაგრამ ამ წესს არ მიყვება დღესდღეობით, განსაკუთრებული სიტუაციის გამო. კომპანია, რომელსაც ქვია Moderna, უკვე დაიწყო კომერციული წარმოება ვაქცინის, აი წარმოიდგინეთ, ახლა შეიძლება ეს მესამე სტადია ჩავარდეს და მთელი ეს შრომა კომპანიის, ნუ გადაიყაროს წყალში, თუმცა თუ კვლევა არ ჩავარდა, თუ ვაქცინა დაადასტურა თავის ეფექტურობა, დაადასტურა თავის უსაფრთხოება, ეს ნიშნავს, რომ როგორც კი დადასტურებული იქნება, უკვე წამალიც მომზადებული იქნება კომპანიაზე და წამალი ყისიერად მივა მომხმარებლამდე. მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან კარგი სიახლე. მე მინდა გითხრათ, რომ ესეთი კომპანია არის 4-5, რომელიც მუშაობს ვაქცინაზე და ვიყოთ იმედით, რომ კაცობრიობა მთელი მსოფლიო მალე COVID-ს დავძლევ და მოვერევით. ანუ ვაქცინა არის საუკეთესო ვარიანტი, ვაქცინა იცავს.
შესაძლო ინფექციისგან დაგვიცავს ყველას. Da, Mă este gândesc, ceva Alian, mișnovanii, ახლა razat și sau obrati mi-a dat, bine. mi-a zis, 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 რა თქმა უნდა, ბევრ გამონაკლისებზე წავიდა არის FDA, FDA არის რეგულატორი ამერიკის. Თუმცა ნახეთ, აი ვაქცინის გამოშვება კომერციული დაიწყეს, მაგრამ ნუ ამერიკის სახელმწიფო რისკზე მიდის, რომ ვინაიდან თუ ვაქცინა ვერ გაიარა მესამე ეტაპი კვლევის, არც ერთი ვაქცინა არ წავა მოხმარებლამდე, მაგრამ tu gai ara, agar ikneba is satiro is dro uge, sakmarisi raodenobit vaktsina ikneba da pirdapir tsava mokhvarebelta. Anu erti didi etapi, no rasats kvia vaktsinis massiuri gamochveba, ukve kompania itskebs amis gamochvebas da midian am riskze. Nu es komertsiuli riskits ari, tumtsa ghirs am riskis gatseva da da, minda gartunot ro zalyan bevri tvi, kargi tvinebi, tsqinvali tvinebi, metsnierebi, kompaniebi mushaoben amaze ro COVID-19-is pandemia male damtavdes da Madloba am damengvedebeli. Moitana COVID-19-ma samtukharot moitana mteli psopliosvis es. Am damaimedebeli prognozis. Madloba, batmgia, erti aseti kitkva minda dagisot, rasats qualtus chvens moqovo kitkobs spetsialistabs usvamt khome, anu gvainteresat ai am pandemiis dros tu gamoiqveta raime tendentsia konkretuli chivilebis tvalsazrisit. Ai tkventan magalitsat tu imata ragaza konkretuma mumartvianoba. Albat ver vitqiro imata, vinaidan როგორც აი ჩამოგითვალეთ, ხო, ახლა მე ვარ ბავშვთა ნევროლოგი, საბედნიეროდ ბავშვები სტატისტიკა ესეთია, რომ ბავშვებს უფრო იოლად გადააქვთ და მხოლოდ იშვიათ შემთხვევაში ბავშვი მძიმდება, ეს არის საბედნიერო და ძალიან კარგი პოზიტივი. აქედან გამომდინარე, ხო, ერთადერთი რაც მოიტანა COVID-მა, COVID-მა ბევრი ოჯახისთვის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების აი ალტერნატივა არ იყო და ძალიან ამიტომაც კიდევ ერთხელ მინდა რომ ძალიან კარგი წარმოწყება რომ იცით ევროპის ქვეყნები სადაც დალაგებულია და სადაც ლეგალურია ტელემედიცინა, სადაც დალაგებულია და კანონმდებლობი დაშვებულია და რეგულატორს აქვს მიცემული, ეს უკვე დიდი ხანი არსებობს და COVID-ის დროს ძალიან ადვილად მოახერხეს სამედიცინო სერვისების გაცემა ტელემედიცინის, ანუ ვიდეო ჩართვების საშუალებით, რასაც სამწუხაროდ ვერ ვიტყვირო ჩვენთან, ამიტომ ეს თქვენი წამოწყება არის ძალიან კარგი, ძალიან მისასალმებელი არის. Da, ამაზე მინდა რომ აი გესაუბრა რომ მომავლისთვის ეს იქნება, მე ვფიქრობ ამ ეტაპზე იდეალური გამოსავალი ძალიან ბევრი ოჯახისთვის, რომელიც ერიდება მგზავრობას, რომელიც ერიდება ინფექციას, რომელიც სხვადასხვა მიზეზის გამო ვერ აღწევს ექიმამდე, ანუ ეს არის იდეალური, როცა თქვენ გააკეთებთ ამის ლოჯისტიკას, ეს ძალიან კარგი წარმოწება და ბევრ ოჯახს მე ვფიქრობ მიცემს საშუალებას, რომ მიიღოს სამედიცინო სერვისი, რომელიც ჭირდებათ მათ შვილებს. იცით, აი ამერიკელებთან მაქვს ხშირი კონტაქტი და ძალიან ბევრი ექიმი გადასულია ვიდეო კონსულტაციაზე, ანუ უწყვეტობა არ უნდა დაიკაროს, აი COVID-მა ზუსტად მოიტანა ის, რომ უწყვეტობა შეუძლებელი გახდა კონსულტაციის მიღება, შეუძლებელი გახდა რეაბილიტაციის გაგრძელება, შეუძლებელი გახდა მწვავე სიტუაციის მართვა, ანუ ძალიან გაძნელებულია ამ სერვისების მიღება. ამიტომაც დღევანდელი შეხვედრაც მე ვფიქრობ გარდა COVID ინფექციაზე საუბრისა, მე მზათვა რომ ვისაუბრო გავცე პასუხი კითხვებზე, რაც შეეხება აი ნევროლოგიურ პრობლემებს, რომელიც შესაძლოა აქვს ჩვენ პაციენტებს. ეხლა რომელიც არ არის პირდაპირ კავშირში COVID ინფექციასთან, მაგრამ
შეიძლება გამწვავებდა ან გართულდა აი ამ პანდემიის პირობებში. ბატონო იგი აქ შეკითხვები შემოვიდა და დიხას ვარ დავაყოვნო ჩვენი მსმენელი წაგიკითხავ თქვენს ნაბართვით. ასეთი შეკითხვა მყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილი 30 წლის ყრუმუნჯი გოგონა 4 წელია ეპილეფსიური შეტევები აქვს, როგორც მსუბუქი, ისე ძლიერი, ძლიერი მკურნალობ, რა თქმა უნდა, და მისმა მკურნალმა ექიმმა მითხრა, რომ უკეთესი შედეგი არ იქნება, იმიტომ რომ გონება დაქვეითებულია. Ну, მე ვკითხულობ უბრალოდ, როგორც წერია. Სწორი დასკვნა თუ არა? Აი ესეთი შეკითხვა თქვენთან. Არანაირად არ იქნება კორექტული, რომ სამი წინადადების საფუძველზე ნებისმიერი შეფასება გავაკეთო, ეს შეუძლებელია და წარმოუდგენელია. იცით, მე მიჭირს პასუხისგაცემა და ვინაიდან იცით პროგნოზზე საუბარი ხო, მოითხოვს ძალიან მასა ინფორმაცია უნდა კონდეს, უნდა კონდეს დეტალები, უნდა კონდეს წარმოდგენა, როგორ წესი ეპილეფსი არის შევადაროთ აისბერგის ზედაპირი არის და როგორ წესი ხშირად ეპილეფსიას აქვს თავისი მიზეზი რომელიც შესაძლოა იყოს მეტაბოლური დარღვევა, შესაძლებელი იყოს თანდაყოლილი ან სამშობიარო ტრავმა, შესაძლებელი იყოს გენეტიკური მიზეზი და ყოველთვის პროგნოზს განაპირობებს მიზეზი. ანუ ეს არის ტრენდი დღევანდელი მედიცინის, დღევანდელი ეპილეპტოლოგიის, რომ ეპილეფსი არ არის ეპილეფსია მართლაც ის არის, რასაც ვხედავთ, თორე ეპილეფსიას როგორც წესი და ძალიან ხშირად აქვს ამოცნობადი ან საფუძველი. Და რა თქმა უნდა, ეს საფუძველი განაპირობებს პროგნოზს, განაპირობებს მართვის ოპტიმიზაციას და შეუძლებელია ესე პროგნოზის ხოლო ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით. ჩვენც აღნიშნა და მეც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენი პროექტის ფარგლებში მსმენელებს შეუძლიათ გაიარონ თქვენთან ონლაინ კონსულტაცია, სადაც შეგეძლებათ ნაწილობრივ მაინც იმ ინფორმაციის მოპოვება მშობლის მხრიდან, რაც მნიშვნელოვანია რაიმე დასკვნის და პროგნოზის გასაკეთებლად, ხო? ამიტომ ასეთი პასუხი გავცეთ ამ ადამიანს, რომ შეუძლებელია ესეთ კითხვაზე პასუხისგაცემა. აბსოლუტურად მე ვიქნები არაკორექტული. ჯერ მარტო ინტერვიუ უნდა შედგეს აუცილებლად, მერე საჭიროების შემთხვევაში უნდა შეიქმნას გამოკვლევების ჩამონათვალი და მხოლოდ შემდეგ ისიც ყოველთვის არ არის შესაძლებელი, რომ ჩვენ შევძლოთ საუბარი პროგნოზზე. ვინაიდან მართლაც ეპილეფსი არ არის ეპილეფსიის მიზეზი, უკვე აღმოჩენილია, ну, სულ ცოტა უკვე დადასტურებული, აი წარმოიდგინეთ 200 გენი არის, რომლებმაც შეიძლება გამოიწვიონ ეპილეფსია და პლუს კიდე ძალიან ბევრი სხვა კონდიცია, რომელიც მიდის ეპილეფსიასთან ერთად. და რა თქმა უნდა, ის არსებული დარღვევა, როგორც წესი, განაპირობებს პროგნოზს. და შესაძლოა ამ ადამიანს უკვე აქვს ხო ჩატარებული ეს ამ კვლევათა ნაწილი და ეს უკვე ჩატარებული კვლევების შესახებაც ინფორმაცია სასარგებლო იქნება თქვენთვის, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, რჩიოთ რომ ინდივიდუალური კონსულტაციისთვის მიმართ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კი ბატონ, შემდეგი შეკითხვა არის ასეთი: მყავს 9 წლის გოგონა, საუბრის დროს ყმას ვერ აფიქსირებს, თვითონაც გრძნობს მარცვლების გამოთქმის დროს და განიცდის. რით შეიძლება დავეხმარო? Там მე გიც ურჩევდი, რომ ჩაეწეროს კონსულტაციაზე. იცით, ესე აი ნახეთ, მოდით რამდენი კითხვა დამებადა ახლა, მაგალითად, რას გულისხმობს ყბის, როგორ ვერაფიქსირებს, ყბას ვერაფიქსირებს. აი, ფიქრად რას გულისხმობს ახლა დედა ყბის ვერ დაფიქსირებაში? შეუძლებელია ამის თქვა? აბა მოდი დაი დაფიქდეთ ახლა, რას გულისხმობს ყბას ვერ აფიქსირებს? თქვენ მიგვიწრა სასარგებლო ეს დისკუსია, სასარგებლოა ეს დისკუსია, რომ განმარტოთ რატომ არის რთული. შეუძლებელია მაქსიმალურად კორექტული და ძალიან შეფასებული ინფორმაცია და მე არ ფიქრობ, რომ ნაჩქარევი შეფასება, ყოველთვის შეფასება უნდა მოყვეს საფუძვლიან
ინტერვიუ საფუძვლიან გასინჯვას, საფუძვლიან გამოკვლევებს და მხოლოდ მაშინ შესაძლებელია რომ მოხდეს შეფასება, ანუ აი წარმოიდგინეთ თამთან, ნუ თქვენ ფსიქოლოგი ბრძანდებით, თქვენ შეგიძლიათ მითხრათ, აი შეიძლება ჩვენ რამოდენიმე ადამიანს ხომდეთ სულ სხვადასხვა წარმოდგენა რაც გულისხმობს ყბის დაფიქსირებაში. დიახ. ჩვენც ყოველთვის განმარტავთ ხოლმე ჩვენი ჩართვების დროს, რომ ზუსტად იმის გამო, რომ ერთი და იგივე ფრაზა თუ სიტყვა შეიძლება გულისხმობდეს სხვადასხვა შინაარსს, ყოველთვის ფსიქოლოგების ყოველ ხშირად რა კითხვასაც ვთქვათ, ეს არის რას გულისხმობდა. სამწუხაროდ ესეთ ფორმატში არ გვეძლევა საშუალება, მაგრამ ამ ადამიანს ვფიქრობ, რომ ეს დისკუსიაც არის სასარგებლო და გურჩიოთ. ხო და რა, აი დისკუსია გავლენს ნატიროებებს და ასე იმ წინაპირობებს, რომ შედგეს ეფექტური და ხარისხიანი კონსულტაცია. დიახ. მყავს კიდე ერთ შეკითხვას წაგიკითხავთ. მყავს 3 წლის გოგონა, რომელმაც იცის სიმღერები, ორი ლექსი და ცოტა სიტყვები. გვეკონტაქტება ჩვეულებრივად, მაგრამ არის ძალიან მორცხვი. მივიყვანებ ფსიქოლოგთან, ფსიქოლოგთან და ლოგოპედთან ვაპირებ მივიყვანო, კიდევ რა შეიძლება გავაკეთო? სპეციალისტთან ყავდა და აუტიზმი გამოირიცხავ. ცით რა არის, ალბათ მე ურჩევდი მშობელს, რომ ცით რა შეუძლებელია ცოტა ნორმების გადაფასება უნდა მოხდეს. ცით შეუძლებელია დაეხმო რაღაც ერთ ნორმას, რომ 3 წლის ბავშვმა, ანუ პრინციპში მა 3 წლის ბავშვი, რომელიც ლაპარაკობს რამოდენიმე სიტყვას, რომელიც იცის ლექსი, რომელიც მღერი, რომელიც კომუნიკაციის პრობლემა არ აქვს და მისი ცხოვრების ხარისხი არის კარგი და არ აქვს აუტიზმი. იგივე ესეთი კონსენსუსია, თუ რომელიმე ერთი მოდალობა, მხოლოდ ასე ვთქვათ, შეფერხებული, ხო? ეს კონსენსუსია და ყოველთვის ღირს ამ კონსენსუს მივყვეთ. ყველაზე უპრიანი ოფცია არის, რომ შევხედოთ, დავაკვირდეთ, არ გავაკეთოთ არაფერი, რამაც შეიძლება ბავშვს მოუტანოს დისკომფორტი. მინდა ჩვენი ამოცანა არის, რომ ჩვენი შვილები უკვე ბედნიერები და ცხოვრობენ კარგად. ეხლა სულ არ არის აუცილებელი, ანუ ნორმა ყველა ბავშვისთვის არის ძალიან ინდივიდუალური და საზღვრები ნორმის, ხო, რა დრო გადის, ძალიან ფართოვდება და ფართოვდება. დიახ. ამიტომ მე ვერ მოვისმინე ვერანაირი პრობლემა, რაც აქვს ბავშვს, ეხლა მე მოვისმინე პრობლემა, რაც შეიძლება შეფასებაში არის, იცით? და აქ ძალიან შეიძლება განსხვავებული წარმოდგენები იყოს. დიახ. ბატონო, სანამ შეგვიყვარს ესეთი კითხვები, ხო? ნუ ვიცით, ჩემს პასუხში, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობაც არის, პასუხისგებლობის ძალიან შეუძლებელია ხა, რომ შეიძლება მე ვერ გავამართლო მოლოდინი მშობლების, მაგრამ ჩემი თქმა, რომ არ მიქნები კორექტული, რომ კონკრეტული პასუხი გავწერე. ხა, რაც ამ კითხვიდან მოვისმინე, ეს ბავში, ნუ არანაირი პრობლემა არ აქვს, ხა, არც ადაპტირების. საშოს ვერ ხედავთ ვერაფერს, რაც იქნებოდა ესეთ წითელ დროშას რო ვეძახით, ხო? დიახ, წითელ დროშა, ვერცერთი წითელი დროშა ვერ დავინახე. დიახ. ჩვენ თანხედრაში ვართ, ჩვენ ფსიქოლოგი ბრძანდებით. დიახ. მე ვერ დავინახე ის და ვერ მოვისმინე ის, რომ ბავშვს აქვს რა, რამე დიზ ადაპტაცია, რო უთის ადაპტაცია და ვერ მოვისმინე ის, რომ ბავშვს აქვს პრობლემა. დიახ. მე ვიტყოდი, რომ ამ შემთხვევაში ფსიქოლოგთან კონსულტაციას შობლის, მე მგონი, იქნებოდა საკმარის პირველ ეტაპზე და ამითაც შეუძლია ჩვენ მსმენელს, რომ კითხვა იყო რა გავაკეთო მეტიო, როგორც მივხვდი, მე დაგეგმილი აქვს უკვე შეხვედრა ფსიქოლოგთან და დაგეგმილი აქვს შეხვედრა. მეც ვერაფერს ვერ უჩევე ხო? დიახ. ბატონო გია, თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, მესმის, რომ მე მაინც ვფიქრობ, რომ სასარგებლოა აი ეს თუნდაც ამ ტიპის პასუხები, რატომ არ შეიძლება და რატომ არის რთული ესეთ ზოგად ინფორმაციას დაყნობი სპეციალისტისგან მიიღო სპეციფიური რჩევა და მით უმეტეს დიაგნოზი. თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, აი ჩვენს რეალობაში ყველაზე აქტუალური რამდენიმე საკითხი რომ გამოყოთ, თუ შეგიძლიათ, რაზეც ყველაზე ხშირად მოგმართავენ მშობლები. აი მე მაგალითად როგორც შობელს ყველაზე მეტად მაინტერესებს
ის გავრცელებული მითები, რომლის დამსხვრევაც გიწევთ მშობელთან კონსულტაციის პროცესში და რომელიც ფესვს გადმოულია ჩვენ საზოგადოებაში. მაგალითად, ფსიქოლოგებს ხშირად გვიწევს ესეთი მითებთან ბრძოლა. თქვენი სპეციალობის მხრივ თუ გამოყოფთ ასეთ მეტრუტმენას, რომელიც არსებობს და სინამდვილეში არ აქვს მეცნიერული საფუძველი. Იქით მითი ალბათ იმდენია რამენი ადამიანის არსებობს და მითები მოყვება ძალიან ხშირად ნაკლები ინფორმაცია, ნაკლებად ხდება ინფორმაციის გაზიარება, ძალიან ვერტობით ხომ ძველ სტერეოტიპებს და ძალიან სპეციფიური წარმოდგენა გვაქვს ბავშვის აღზრდაზეც კი და ხშირად ყველაზე ხშირი პრობლემა, რასაც დღეს მე ვხედავ, ხო, ეს არის, რომ ბავშვები აწყდებიან ძალიან ხშირად, არა ფიზიკურ, არამედ სოციალურ ძალადობას, როცა ხდება ბავშვის ეგრეთ წოდებულ ნორმებზე, ნორმებისკენ ბიძგი და ნორმის ქვეშ მოქცევა, როცა ხდება ამ ნორმის შექმნა. აი მაგალითად, გეტყვით, არის კლასიკა, ეს არის ხშირი, რასაც განიცდის ყველა ბავშვი, ალბათ შეიძლება ვთქვათ 90%-ზე მეტი ბავშვი სულ საუბრობს ხოლმე ამაზე. იქით ეს არის იმდენად ხშირი, რომ მე ღირს ამაზე საუბარი, როცა მიდის ბავშვი ბაღში. და ძალიან ხშირად ბავშვს არ უნდა დარჩეს უცხო გარემოში. და ძალიან ხშირად ბავშვები ტირიან და თქვენი გვისმენთ ხოლმე ფრაზას, რომ მე რა იტირებს, ყველა ტირის და ესეც იტირებს. და ამ დროს ბავშვს ტოვებს დედა, ტოვებს мама. და ბავშვი ჩება მარტო ბავში. და ანუ ჩვენ ბავშვებს ალბათ ყველაზე ღირებული თვისება რაც არის, ეს არის ემპათია, თანაგზნობა და ამ თანაგზნობას არდებულობს იქ, სადაც ყველაზე ძალიან უჭირს. მე ვფიქრობ, აი ეს საკითხი ძალიან, ეს არის რუტინა, ეს არის ჩვეულებრივი რამე ხდება და არავინ ამაზე არ ლაპარაკობს, რომ ბავშვის გატეხვა ხდება იქით ამ დროს, როცა მიდის ბაღში, პირველ როცა კატასტროფა არის ბავშვის ხედვით, რომ მიატოვა დედამ, მიატოვა მამამ, ტირის და არავინ ყურადღებას არ აქცევს, არ აქცევს ყურადღებას იმიტომ, რომ რა იტირებს და გაულის. იმიტომ რომ ბიჭია და ბიჭმა არ უნდა იტიროს, იმიტომ რომ გოგოა და არ უნდა იტიროს და ეს შეიძლება გაგრძელდეს ერთი კვირა და ხდება ბავშვის აი თავისუფლების, ბავშვის კომფორტის დარღვევა, ეს არის მე ფიქრობ საშინელი ძალადობა, რაც ყოველდღე ხდება, იცით? მე არ მინდა რაღაც სპეციფიურზე გავჩერდე, მე მინდა ვისაუბრო იმაზე, რაც არის ხშირი, რაც რუტინა, რაც ჩვეულებრივი რაღაცა. მითუმეტეს საბავშვო მე ფიქრობ, რომ ეხლა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა. იქიდან გამომდინარე, რომ იმედი გვაქვს, რომ სექტემბრიდან განახლდება საგანმანათლებლო დაწესებულებებში მუშაობა და სწავლა და შესაბამისად ეს ბაღის თემა ყოველ წელს განსაკუთრებით საბავშვო ბაღის თემა. თუმცა სკოლაც ხშირად არანაკლებ სტრესულია ბავშვების ნაწილისთვის, მაგრამ ნუ საბავშვო ბაღი მითუმეტეს და თქვენ რა რეკომენდაციით რომელიც არის რომელიც არის ნაფერები, რომელსაც წინსრებით უვლიან, შემდეგ და აღმოჩნდება გარემოში, რომელიც მასთან ართანამშრომლობს, რომელიც ელოდება, რომ ბავშვი გათხდეს და გახდეს, აი რა სიტყვა ვიხმარო, გახდეს ჯარისკაცი, გახდეს შემსრულებელი იმ სოციალური წესების, რაც ბავშვი არის დაწესებული. მოხდეს, აი რღვევა ხდება რა, დობას კარგავს, სულ დობას და მე ვიპირსო, ჩვენ არ გვაქვს ემპათია, რომ ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრს დეკლარირებთ, მაგრამ რეალურად საკუთრებო ემპათია არ აქვს, რაც ყველა ერს და ყველა ქვეყანას სჭირდება, იცით? ეს არის ქვეყნის პროგრესის ერთი ძალიან დიდი საწინდარი, იცით? ეს არის მოქალაქის ჩამოყალიბება, მოქალაქე პირველ რიგში თავისუფალი უნდა იყოს და თავისუფლების აი ეს ჩახშობა უკვე რო ხდება პირველივე სოციალური გამოცდილება, როგორც წესი, ნუ მე მგონია დამეთანხმებით, რომ ეს იშვიათი გამონაკლისია, როცა სხვანაირად ხდება ხოლმე ბავშვის ბაღში მიღება. მოდით რეკომენდაციებიც მივცეთ მშობლებს ამასთან დაკავშირებით. მე მგონი თქვენი საუბრიდან გამომდინარე, კარგად უნდა აღიქვას თუ რატომ არის ეს გაუმართლებელი ბავშვის მართლა დატოვება, როგორც თქვენ თქვით, ერთ-ერთ ყველაზე სტრესულ სიტუაციაში მის ცხოვრებაში,
მაგრამ რა უნდა გააკეთონ? ალტერნატივა რა არის? რა რჩევებს? უნდა გავაკეთო. თამთა მე ფიქრობ ყველამ თავისი როლი უნდა ეს სახელმწიფომ, ყველა მასმედიამ, ტელევიზიამ, პროპაგანდამ რა გავლენა ახდენს? მე არ გავჩერდებოდი კონკრეტულ ბაზზე, მე გავჩერდებოდი ტრენდზე, რომელიც არსებობს, რომ ეს არის ნორმა ქვეყნისთვის და ეს არის ეს ნორმა მე ხნის ადამიანს, რომელიც არის უინია ინიციატივას კარგავს, რომელიც კარგავს იცით, კარგავს აი ყველაზე ღირებულ თვისებას, რა თავისუფალი არჩევანი არის. ესეთი ადამიანები ქმნიან როგორც წესი უკეთეს ქვეყანას და მე პრობლემას წააწყდებით ყოველ დღე, ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომ ნახულობ ფანტასტიკურ ადამიანებს, პოტენციურად ძალიან კარგებს, მაგრამ როდესაც სადღაც მოხდა ესეთი სოციალური დალადობის ელემენტები და რომელსაც დაკარგულია ხშირად ემპათია, რაც აუცილებლად ჭირდება ჩვენ ქვეყანას. შემდეგი რაზე მინდა რომ აი ესეთი სოციალური პრობლემაა დიდი, რომ ბავში როგორც პიროვნება ძალიან ხშირად გადაჭარბებული, ეს ჩვენ ქართველებს ძალიან გვიყვარს, რომ გადაჭარბებული ან არ ვაჩვებთ თავის რუტინას, არ ვაჩვებთ იმას, რომ უნდა მოაგვაროს თავის პრობლემები ნენელა, რომ ვასწავლოთ ეს. რაც მომავალში გამოადგება ადამიანს ყოველთვის, ყოველი დღე თავის რო ახალ ცუ პატარა პრობლემებია და ამ პრობლემების მოგვარება ხო ხშირად დამოუკიდებლად გვიწევს. ძალიან ხშირად ამ პრობლემას, აი ნახოთ, აი ავიღოთ ახლა თქვენი აზრით, რამდენი პროცენტი დედა, რომელიც ბავშვს ძალით აწმევს ჩვენ ქვეყანაში. აი ისე აიღეთ თქვენი ისე პირველ ციფს ამდენ სიტყვით, რომელიც ხელით აწმევს ბავშვს და უხარია დედას, რომ ბედნიერია ხელით რო აწმევს. თამთა ეს ჩემი კითხვა თქვენ ნახლობით, მე ვიტყოდი, რომ 80% დედა არის ბედნიერი და ბავშვის მოვლის ერთ-ერთ კრიტერიუმად როგორ გამოკვებას იმას ვთვლის. სამწუხაროდ საქართველო არ არის განებივრებული კვლევებით, ამიტომ ზუსტი სტატისტიკური მონაცემები არ გვაქვს და ჩვენი პრაქტიკით საფუძველზე ემპირიული მონაცემები ნამდვილად მაღალი არის პროცენტი და ჩვენ ვცდილობთ დიახ, დიახ, აქცენტი გავაკეთოთ ამ პლატფორმის ფარგლებშიც იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია დამოუკიდებლობის უნარების ხელშეწყობა. აქვს და უნდა დაიწყოს აი ბავშვის დაძინება, ესეც ისეთი რუტინა არის, რომელიც ბავშვმა უნდა ისწავლოს. და უამრავი იცით ისეთი პრობლემებია, რომელიც შემოდის თვეებიდან და ეს უნდა ვასწავლოთ, ხელი შეუწყოს, რომ ბავშვმა პრობლემების მოგვარება ისწავლოს და ჩვენ ვაკეთებთ პირიქით ამ პრობლემებს. Ну, вашорებთ ყველანაირ პრობლემას, არ ვასწავლით პრობლემის მოგვარებას და ვღებულობთ პროდუქტს, რა სხვა არის? იდეალური, კარგი ადამიანი, პოტენციურად და პრობლემის მოგვარება არის ის. პრობლემას აგვარებს სულ სხვა გზებით, არაეფექტური გზებით. დიახ. იგი დავა თუ ფიქრობ, რა შეიძლება და ემოციაც არის, მაგრამ მე ეს არის ყოველდღიური ჩემი ცხოვრება, ყოველდღიური, ყოველდღე ვაწყდები ამ პრობლემას. ჩვენ ქვეყანას ჭირდება ადამიანები, რომლებმაც იციან პრობლემის დეფინიცია და პრობლემის მოგვარების ოპტიმალური გზის გამონაყო. ქვეყანას, სამსახურს, ოჯახს, ყველგან საჭიროა, რომ პირველ რიგში გაკეთდეს დეფინიცია, სად არის პრობლემა და ეს უნდა თვეების ბავშვს უკვე უნდა ვასწავლოთ. უნდა შეუწყოთ, უნდა ისეთი გარემო შეუქმნათ, რომ პრობლემის მოგვარება მისთვის იყოს წახალისებული ყოველთვის და რომ ეს არის ცხოვრება, ну არა არასეგოს ადვილი ცხოვრება. აქ კიდე ერთი შეკითხვა ამინდა რომ წავიკითხო. ანუ აქ ზოგ თემას, რამდენად მისაღებია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი, რომელსაც დაუდგინდა COVID-19, გამოკეტონ ერთ ოთახში, რომელსაც აქვს უკვე მსუბუქი ფორმა COVID-ის, 30 დღე მშობლებთან ერთად იყოს ოთახში. ამაზე ხომ უნდა იფიქროს საქართველოს ჯანდაცვამ, ანუ რა შედეგს მივიღებთ იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი აქედან, როდესაც ბავშვი აქედან გავაო. იქ რა არის ახლა, აქ უკვე კონფლიქტი შემოდის, მოდით ესე ვთქვათ, პიროვნების ინტერესი, რომლისთვისაც შესაძლოა გამოკეტვა გახდეს საშინელი სტრესი და კონფლიქტში მოდის ის ტრენდი, რომელსაც ატარებს საქართველო და ის ტრენდი საფუძველზე ჩვენ შევინარჩუნეთ
ასე ვთქვათ, ну, ალბათ ლიდერები ვართ დაინფიცირებულთა რიცხვი, ანუ ცოტაა ჩვენთან რიცხვი და ლიდერები ვართ სიკვდილიანობის რიცხვი. ლიდერები მე გულისხმობ პოზიტიური კუთხით. თუმცა მე იცით, აი ეს ყოველთვის საკითხი აქვს, რა უფრო პრევალირებს ადამიანის ინტერესი თუ სახელმწიფოს ინტერესი, მაგრამ მე არ ფიქრობ, რომ ეს წესები უნდა გადავიტანო ჩვენ ბავშვებზე, რომელსაც აი განსაკუთრებული საჭიროებები აქვს. იცით, მე ფიქრობ, რომ ყოველთვის ინდივიდუალურად უნდა გადაწყდეს ეს საკითხი. და მე ფიქრობ, აი ეს არის გამოსავალი, რომ ბავშვის ინტერესი, ხო, ყოველთვის უნდა იყოს დაცული. და ბავშვის ერთი ადამიანის ინტერესი არის, აი როგორ გითხრათ, ეს არის გაგრძელება მთელი ქვეყნის ინტერესის და ერთ ადამიანში არის მთელი ადამიანი და განსაკუთრებულად ბავშვებს, ამ ბავშვებს, ჩვენ ბავშვებზე არის საუბარი, იცით? ამიტომ ყოველთვის ინდივიდუალურად უნდა მოხდეს გადაწყვეტილება. თუმცა ეს შეიძლება დილემა. ჩვენ არ გვაქვს ამის ახმის კულტურა რა, ქვეყანას არ აქვს, და ბაღიდან დაწყებული ხო როტები არა, ჩვენ ქვეყანაში ეს კულტივირებს, რომ ბავშვი უნდა წავიდეს ბაღში და როიტირებს, ნუ მე რა. რა მოხდა ახლა? ნუ იტირებს და ნუ აღარ იტირებს მე რა. აქედან გამომდინარე მე ვიტყოდი, რომ ეს არ არის, ეს არის ყველას პრობლემა და ერთი ბავშვის, კონკრეტული ბავშვის პრობლემა. აი ამას ვეძახი მე მოქალაქის აი სტატუსს, არსებობა, რომელსაც უნდა პასუხისგებლობა იქნას ყველა სხვა ადამიანზე, ვინც მის ქვეყანაში ცხოვრობს და ვინც აუცილებლად უნდა იზრუნოს ადამიანებზე, რომელსაც განსაკუთრებული საჭიროებები აქვს. თორე კითხვაზე პირდაპირი პასუხი ხო, ну, რა თქმა უნდა, ბავშვის ინტერესი უნდა დადგეს ყველაზე პირველ ადგილას უნდა დადგეს. და ეს არის აი პოლიტიკა, მაგალითად, ბევრმა ქვეყანამ არ მიმართა გოსპიტა არ ნახეთ, სუბუქი COVID ინფექცია არ აწვენენ სუბუქი COVID ინფექციას, სატელეფონო კონსულტაციის საფუძველზე ხდება მათი მართვა. და რეალურად უმეტეს პაციენტს, ვისაც აქვს COVID ინფექცია, არანერი მკურნალობა არ ჭირდება. თუმცა ამ ქვეყნებში, მოდით ესე ვთქვათ, რაც მოიტანა ამან, უფრო მეტია დაავადებულთა რიცხვი და უფრო მეტია გარდაცვლილთა რიცხვი. ჩვენი ქვეყნის სტრატეგია არის, რომ მაქსიმალურად ეს გამოვლენა და იზოლაცია პაციენტების, თუმცა აი კერძო ინდივიდის, ასე ვთქვათ, უფლებები და შეიძლება შეიზღუდოს ამის ხარჯზე. ამიტომ თუმცა ეს კურნალობა ალბათ ბევრ ქვეყანაში განპირობებული იყო რესურსის ნაკლებობით და ნაკლებობით. იცით, ახლა ამერიკაში არსად არ კურნალობენ პაციენტს, ყველა პაციენტს არსად არ კურნალობენ, ყველა პაციენტს არსად არ უკეთებენ ჰოსპიტალიზაციას, არც ერთ ევროპის ქვეყანაში და არც ამერიკაში და არც არსად. ანუ სუბუქ პაციენტს, ხო, ჩვენი პოლიტიკა იყო აგებული იმაზე, რომ მოხდეს გამოვლენა და ამ ადამიანების იზოლაცია. რამაც შედეგი მოიტანა, რა თქმა უნდა, ჩვენ სიკვდილიანობით ვართ ერთ-ერთ საუკეთესო ადგილზე. და ყოველთვის პიროვნების და სახელმწიფოს ესეთ აი კომპრომისი ხშირად არ დგება ხოლმე კომპრომისი. იცით, ეს არის ჩვეულებრივი და ყოველთვის ძალიან ძალიან ისეთი თემაა რა, ფილოსოფიური რა, ანუ ეს შეუძლებელია ერთი საუბრის ნაყოფი იყოს. კი ბატონო, დილემაა ხო რეალურად, რომელსაც ესეთი დილემაა, დიახ, აი ზუსტად ამ სიტყვა მე უთებ ფანტასტიკური სიტყვა, დილემა არის მართლა რა, პიროვნება თუ სახელმწიფო. და ეს დილემას, ამ დილემას წყვეტს კაცობრიობა მთელი თავის ისტორია. საინტერესო იქნება ალბათ, მეც არ ვიცი როგორია თქვათ დასავლური ქვეყნების პრაქტიკა ამ მიმართულებით, როცა ბავშვი არის შეზღუდული შესაძლებლობების და მისთვის უკიდურესად სტრესულია ეს გარემო. სუბუ პაციენტები აქტივა ჰოსპიტალიზაცია. თამთა ეს, ну, როგორ გითხრათ, ეს უეჭველი არის. არც ერთი სუბუკი პაციენტის ჰოსპიტალიზაცია არ ხდება. გასაგებია.
გასაგებია. კიდევ ერთი შეკითხვა წავიკითხა თქვენს ნებართვით. ბატონო გია, მეტყველების შეფერხების დიაგნოზის არსებობისას ბავშვის ასაკია 3 წელი. როცა მსხვილი მოტორიკაც გასაუმჯობესებელია, მაგალითად უჭირს ასკინკილით ხტომა, არსებობს თუ არა ჩარევის რაიმე მექანიზმიო და მაგალითად მასაჟი, ვარჯიში ან რაიმე სხვა. Тогда тро гаймеурот კითხვა შეიძლება? А მეტყველების შეფერხების დიაგნოზი აქვს ბავშვს, არის 3 წლის ასაკის და მშობელს აინტერესებს, არის თუ არა შესაძლებელი მსხვილი მოტორული უნარების გაუმჯობესება. რადგან როგორც აქედან იკვეთება, ბავშვს აქვს მაგალითად ასკინკილით ხტომის სირთულე და თუ არსებობს რაიმე ჩარევის მექანიზმი. Ну, и тогда, раз-понда, полностью арсебопс. Да. Ис, раз моергеба бавшан, ძალიან бундовани ეხა. Да полностью гирс мушаობა იმ უნარზე, რომელიც дефицитური არის. Да. მეც მინდა რომ დაუდოთ. Да, შეუძლებელი ეხა კონკრეტული ბავშვისთვის განისაზღვროს ის მეთოდი, რომელიც მისთვის იქნება საუკეთესო. თუმცა რაღაც ვაკეთებ. Да, да, რა თქმა უნდა, არსებობს. ვაკეთებ შე რომ მოხდეს ოპტიმიზაცია და კარგი იქნება ეს მშობელი შეგვეხმიანება მოგწერს დიახ ჩვენს Facebook გვერდზე და უფრო დეტალურ პასუხს მივწერ და ზოგადი პასუხი არის რა თქმა უნდა არსებობს რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ყოველთვის ღირს დეფიციტზე მუშაობა ყოველ შემთხვევაში აი აკაც დილემა არის იცით აი ესეც ეს მეორე დილემა არის აი ნახეთ როგორც სახელმწიფო და მოქალაქე ხო ისე მშობლის დამოკიდებულება და ბავშვის შინაგანი კომფორტი ხანდახან ძალიან დიდ კონფლიქტში მოდის ხოლმე ანუ სურვილი მშობლის რეალობა და ბავშვის კომფორტი ხო აი აკაც ძალიან ყოველთვის კომპრომისი უნდა მოიძებნოს და ბავშვი ყოველთვის უნდა გათვალისწინებული იყოს ბავშვის კომფორტი მე მგონია ხვდებით ხო თამთა რაზე რაზე საუბრო არი ხოლმე სამწუხაროდ განსვა ჩვენც ფსიქოლოგებსაც გვიწევს ხშირად ესეც არის რუტინა არის ეს ძალიან რუტინა სადაც ბავშვის კომფორტული ველი სულ არ არის ხოლმე გათვალისწინებული სადაც ხოდით ვერც ერთ შობელს ვერ დაუკარგავ სურვილს და რო მისი შვილი იყოს კარგად, ანუ როგორ უნდა მიაღწიოს ამას რა გზებით, ხო? აი მან ხშირად ძალიან რთულად არის ფონა სიტუაცია. ია ჩვენი საუბარი დასასრულს უახლოვდება თითქმის. თუ გაქვთ რაიმე რეკომენდაციები ახლა თქვა ზაფხულთან დაკავშირებით. როცა სწავლა მოგეხსენება დასრულდა, გადავედით შედარებით არასტრუქტურირებულ პერიოდში თუ მისცემთ ამასთან დაკავშირებით შობლებს რაიმე რეკომენდაციას. იგი განსაკუთრებულ რეკომენდაციას მე ვერ მიცემ, ჩეულებრივი რაც არის რუტინა, რაც უნდა იყოს ნაწილი ბავშვის გაზრდის, ბავშვის მოვლის, ალბათ ზეში ყოფნა, ეს ოუთის უნდა შევეცადოთ, რომ ავარიდოთ ბავშვები და პირველ რიგში კომფორტულად იქნონ ჩვენმა ბავშვებმა თავი. დაისვენონ მაქსიმალურად, გავხილდნენ ბავშვებს მაქსიმალურად და თავი იგზნენ თავი კომფორტულ ველში და ყველა მშობელმა ის ძალიან კარგად მისი შვილი სად არის კომფორტულად. აი ბევრი კითხვას ვეგულობ ხოლმე რომ წავიყვანო დღესაც რამოდენიმე კითხვა იყო, წავიყვანო თუ ჩემი შვილი ბაკურიაში თუ წავიყვანო ჩემი შვილის ზღვაზე და ყოველს პასუხი მაქვს სადაც თქვენ იგდოთ თავს კარგად. თქვენი შვილიც იგდოთ თავს კარგად. ეს არის აუცილებელი, ეს არის აქსიომა. არანაირი შეზღუდვა უმეტეს პრობლემას რა ჩვენ ბავშვებს აქვს, არ აქვს არც არანაირი შეზღუდვა, არც ბაკურიაში წასვლის, არც ზღვაზე წასვლის, თავარია რომ ჩვენ იქ შევძლოთ, რომ ის მინიმუმ კომფორტი გქონდეს ბავშვს. და რა თქმა უნდა დედასაც, სადაც დედა არის კომფორტულად, თაში იქნება თუ ზღვაზე, სადაც ელემენტარული პრევენცია გატარდება მზის, საბების, წყლის, ხო, ბავშვი ყველგან იქნება კარგად.
კარგით, კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ თანამშრომლობისთვის. შევახსენებ, რომ აი მადლობა ლეკონას, რა თქმა უნდა, რომელიც უზრუნველყო ჟესტურ თარგმა ენაზე თარგმანი ჩვენ ჩართვის და ჩვენ მსმენელებს შევახსენებ, რომ აი იმ კითხვებზე, რომელზე პასუხის გასაცემად თქვენ გჭირდება დამატებით ინფორმაციის მოპოვება, მათ შეუძლიათ მოგწერონ Facebook გვერდზე და ჩანიშნონ თქვენთან ონლაინ კონსულტაცია, რომელიც იქნება აი უახლოეს რამდენიმე დღის განმავლობაში ხელმისაწვდომი. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და ჩვენ მსმენელებს ძალიან კარგი და მართლაც დიდი მადლობა, რომ მოაწყვეთ ეს შეხვედრა. დიდი მადლობა, რომ იგეგმება კონსულტაციები, სადაც მე ვფიქრობ ეს კონსულტაციები, სადაც დაცული იქნება კონფიდენციალურობა, სადაც დაცულ საჩვენებლება, საშუალება და საკმარისი დრო, რომ ერთმანეთს მოუსმინოთ ამ COVID ინფექციის დროს, ეს იქნება მაქსიმალურად ეფექტური, რაც შეიძლება გაკეთდეს ბავშვებისთვის და მათი ოჯახებისთვის. მიხარია, რომ ეს კონფიდენციალურობა ახსენეთ ყველა შემთხვევაში ჩვენს ონლაინ პლატფორმაზე კონსულტაციის გავლა ამ პრინციპის დაცვით მიმდინარეობს და ეს რა თქმა უნდა გამონაკლისი არ იქნება თქვენს შემთხვევაშიც. დიახ, ეს ძალიან ღირებული რამ არის და ყოველთვის მე ვფიქრობ უნდა უზრუნველყოთ ყოველთვის, რომ ეს იყოს დაცული ყოველთვის და ეს არის კომფორტული ველი, სადაც რაღაც აუცილებელი წინაპირობაა, რომ შედგეს ყოველ შემთხვევაში კონფიდენციალობას მოყვება უფრო მეტი ნდობა, უფრო მეტი და ეფექტური არის თითქოს. საბოლოო ჯამში თავდება უფრო ეფექტური კომუნიკაციით და უფრო ეფექტური მოქმედებებით. ეთიკურიც არის და უფრო ეფექტურიც. კი ბატონო, ასე რომ მე ვურჩევ ჩვენს მსმენელს, რომ გამოიყენონ ეს შესაძლებლობა და შეგეხმიანონ ჩვენი პლატფორმის საშუალებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამით დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა. მემშვიდობები, ეკუნა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.